მთელი დღეა ფილმებს და სერიალებს უყურებ, საღამო ძალიან მომშვიდა და გადავწყვიტე შაურმა გავამეძახებინა. გამახსენდა, რომ Yandex.Go-მ დაამატა საჭმლის გამოძახების სერვისი. ანუ შემიძლია ჩემი საყვარელი კვების ობიექტიდან გამოვიძახო სასურველი კერძი და მივიღო ფასდაკლება, რადგან ჯერ არ მისარგებლია ამ სერვისით. 24 ლარის ან მეტის შეკეთისას მიიღებთ 14 ლარიან ფასდაკლებას აი ამ პრომოკოდის საშუალებით. ეს ისეთი მაგარი შეთავაზება, ხელიდან არავინ არ უნდა გაუშვათ. ახლა გასწავლი, როგორ უნდა გამოიძახო საყვარელი კერძი Yandex.Go-დან. შევდივართ Yandex.Go-ს აპლიკაციაში, ვირჩევთ სასურველ კვების ობიექტს, მე პირადად ძალიან მიყვარს ოლდენბურგის შაურმა, ავარჩიე სასურველი კერძი, შაურმა, ასევე გამოვიძახე ფრი, კეჩუპი და კოკაკოლა. და პრომოკოდის ველში ვწერთ ჩემს პრომოკოდს, რომელიც მითითებულია ეკრანზე და მივიღებთ ფასდაკლებას. გადავიხადი 10 ლარი და 20 თეთრი, ისიც მოიტანა კურიერმა ჩემი შეკვეთა და მივექვი ძალიან გემრიელად.